ბატონ დიმიტრი, თქვენ განდავიწყებ საუბარს, იმიტომ რომ თქვენ გამოიხმაურეთ ამ განცხადებას თქვენს Facebook გვერდზე და მოიწონეთ ისტორიული შანსი უწოდოთ კიდევაც პრემიერისთვის ამ გადაწყვეტილების მიღებას, მაგრამ სამოქალაქო კოდექსში ისედაც არის ეს გაწერილი. საკმარისი არ არის კანონი, მაინცდამაინც ეს კონსტიტუციაში უნდა მოხდეს ამის გაწერა. მადლობა მოწვევისთვის, მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში თუ ყურადღებით წაიკითხეთ ჩვენი Facebook სტატუსი, ალბათ მნიშვნელოვან ფრაგმენტს ამოიკითხავდით იქ. მე შევეხე მის პირველ ინიციატივას, რომელიც გაჟღერდა 2019 წლის 29 მარტს, მას შემდეგ რაც ბატონი პრემიერი გამოვიდა კონსტიტუციის შესატანი ცვლილების ინიციატივით, რომელთაც ქორწინების სუბიექტები, ანუ მეუღლეს, ასე იგი, ფართო განმარტება იყო დაკონკრეტებული ქალისა და მამაკაცის მონაწილეობით და რაც იყო აბსოლუტურად მისაღები და აბსოლუტურად სწორად აღქმული საზოგადოების მხრიდან, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს დაპირება დარჩა დაპირებად, ინიცირება არ მომხდარა საქართველოს პარლამენტში. სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიას არ გაუვლია ეს თემა საერთოდ და აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი ემსახურებოდა მხოლოდ ანტიდისკრიმინაციური კანონის წინ ატეხილ ძალიან სერიოზულ აჟიოტაჟს და მის გადაფარვას და მის განეიტრალებას. მე არაერთხელ მივწერე ბატონ პრემიერს ჩემავე Facebook-ის სტატუსით და გავახსენე მას, რომ ეს ინიციატივა საჭიროებდა რეალიზაციას და რომ შეიძლება სწრაფად უნდა მოხდინა მას. კი, ბატონო, რატო საჭიროებს ეს რეალიზაცია? მას შემდეგ, რაც ამერიკის შეერთებული შტატების უზენაესმა სასამართლომ აღიარა მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე ერთსქესიანი ქორწინებები, აი ამ დროს გაზეთ ასალავ დასავალში ქვეყნდება ბატონი პრემიერთან ინტერვიუ, და რომელშიც იგი ხაზგასმით აკეთებს განცხადებას, რომ იგი გააგრძელებს ბრძოლას და იბრძოლებს იმისთვის, რომ ერთსქესიანი ქორწინებების თემატიკა ასახული იყოს კონსტიტუციაში, ვინაიდან იქ 36 მოხში წერია, რომ ქორწინება ემყარება მეუღლეთა თანასწორობას და მეუღლე მოიხსენება ამ შემთხვევაში დღეს არსებული აბსოლუტური ესეთი ისტერიის ფონზე უკვე შეიძლება ერთსქესიანებიც იქნენ გათვალისწინებული თუ ამერიკის პრაქტიკას გავითვალისწინებთ და ამიტომ ეს კონკრეტიზაცია აუცილებელი იყო. როგორც ჩანს, ბატონი პრემიერი აშკარად გრძნობს ამის აუცილებლობას, მაგრამ რეალურად ნაბიჯები ამ მიმართულებით არ იდგმება. თქვენ იცით, რომ საქართველოს თქვენ რაში გრძნობთ ამის აუცილებლობას, ბატონ დიმიტრი? მოდით გადავხედოთ სოფლიოში მიმდინარე პროცესებს. თქვენ იცით, რომ 23 ქვეყანა, შეერთებული შტატები, რომელმაც მიიღო ეს გადაწყვეტილება უზენაესმა სასამართლომ ყველა შტატში ცნო დასაშვებად. ამ 23 ქვეყანაში არ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ დიდი უმრავლესობის წინ საწინააღმდეგოდ მიიღო ხელისუფლებას ეს გადაწყვეტილება. ანუ იქ უმრავლესობა მიიღო ეს გადაწყვეტილება, უმრავლესობის თანხმობა არსებობდა და მზაობა არსებობდა. დღეს ქვეყანაში არსებობს ამის მოცემულობა საფრთხედ, როგორც თქვენ ეძახით, რომ შეიძლება ამ ფაქტის წინაშე დავდგეთ? მე ხა მორალზე და ზნეობაზე ნამდვილად ვერ მოვასწრებ თქვენთან და არც ვაპირებ, რა თქმა უნდა, ლექცია წავიკითხო. უბრალოდ მე მინდა კიდევ ერთხელ თქვა ის, რომ 2012 წელს, როდესაც მე გახდით სახალხო დამცველობის კანდიდატი, მე მაშინ ღიად გავაკეთე განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლებაში მოდიან ნეოლიბერალური ღირებულებების მატარებელი ძალები და რომ მათთვის და განსაკუთრებით იმ ძალებისთვის, რომლებიც საერთაშორისო ლიბერალური ინტერნაციონალის წევრნი არიან, ეს პირველ რიგში ეხება რესპუბლიკურ პარტიას, მათ მიერ არის დეკლარირებული და ხმამაღლად არის დეკლარირებული ერთსქესიანი ქორწინებების როგორც საბოლოო უფლებრივი სტატუსის დამკვიდრება ქვეყანაში. ისინი არიან ვალდებულნი უბრალოდ ეს პოლიტიკა გაატარონ და ეს არის მართვის, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტი. ნეოლიბერალური ძალები ამ შემთხვევაში, რომლებიც ჭარბობენ ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციაში, რა თქმა უნდა, ამ პრინციპს მისდევენ და ისინი შეეცდებიან, რომ თავისი დასაყრდენი ნახონ ქართულ პოლიტიკურ ისტაბლიშმენტს. ან თქვენ ამბობთ, რომ დასავლეთის ზეწოლით შეიძლება მოხდეს ეს? რა თქმა უნდა, ეს აუცილებლად მოხდება სწორედ დასავლეთის ზეწოლის შედეგად, ვინაიდან ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებას გახსოვთ, რაც მოყვა. ევროკომისარიც კი ჩამოგზავნდა საქართველოში, ბატონი შტეფან ფიულე, რომელიც შეხვდა საქართველოს პატრიარქს და იგი არწმუნებდა, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონის გაგრძელება არ იქნება ერთსქესიანი ქორწინებები და რომ დასავლეთი არ მოითხოვს საქართველოსგან ერთსქესიან ქორწინებებს, მაგრამ თქვენ ნახეთ ბატონი ბაიდენის, ბატონი კერის, ბატონი ობამას, ასე ვთქვათ, ხმამაღალი განცხადებები, ისინი პირდაპირ აცხადებენ, რომ ამერიკა მოიპოვა გამარჯვება, თუმცა არ აკონკრეტებენ ვისზე და რომ ერთსქესიანი ქორწინებების, ასე ვთქვათ, საკითხი, როგორც უფლებრივი მდგომარეობა, ასე ვთქვათ, იქნება დაკანონებული. ყველგან გვაქვს რამდენიმე მაგალითი, კი დასავლეთის ეწოლაზე საუბრობთ, მაგალითად ევროპული ქვეყნების, იგივე ლატვია, იგივე ხორვატია, რომელთაც კონსტიტუციაში უწერიათ ეს ოჯახის რაობასთან დაკავშირებით, ქალისა და მამაკაცის ერთობაზე და ისინი გახდნენ შემდეგ ევროკავშირის წევრი ქვეყნების, რომ მათ არანაირი პრობლემა არ ქონია და დღეს მათ კონსტიტუციაში იგივე ჩანაწერი არსებობს. ცოტა გადაჭარბებული ხო არ არის დასავლეთის ეწოლაზე საუბარი?
არის გადაჭარბებული, მე მეცაც გეტყვით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების, განსაკუთრებით ანგლოსაქსური შტატები, ყოველთვის გამოდიოდნენ წინააღმდეგნი ერთსქესიანი ქორწინებებისა. მე საერთოდ ძალიან მაღალი წარმოდგენა მაქვს ამერიკულ საზოგადოებაზე. ვფიქრობ, რომ ამერიკული საზოგადოება მეტად პურიტანულია, ვიდრე ჩვენი, თქვენ წარმოიდგინეთ. და მათ შორის კალიფორნიაშიც კი 2011-12 წლებში იყო სახალხო მღელვარება ერთსქესიანი ქორწინებების დაკანონების წინააღმდეგ. ამით მე რისი თქმა მინდა, რომ უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება სულაც არ ემყარება ამერიკის შეერთებულ შტატებში გამართული რეფერენდუმის შედეგებს. ამ რეფერენდუმის შედეგების მიხედვით საზოგადოების გაცილებით დიდი ნაწილი, აბსოლუტური უმრავლესობა შეიძლება ითქვას წინააღმდეგია ერთსქესიანი ქორწინებების დაკანონებას. გასაგებია, მოდით ქაბატონ ანასაც მოусმინოთ, დღევანდელ კომენტარში თქვენ განაცხადეთ, როდესაც ორ ადამიანს უნდა იყოს ერთად და ამას ერქვას ქორწინება, ამასთან სახელმწიფოს არაფერი ესაქმება. რომ არა სახელმწიფო, რომ არა პოლიტიკა, ალბათ ასეთი მსგავსი პრობლემები არც იდგებოდა, ხო? სახელმწიფო გადაწყვეტილება, კანონის ძალით შესული გადაწყვეტილება, თუნდაც ქორწინებასთან დაკავშირებული მიღებული გადაწყვეტილება. მაინც რისი თქმა გსურდოდათ, გსურდათ ამ კომენტარით კონკრეტულად უფრო? უფრო ვრცელია ის კომენტარი, რომელიც მე თქვენს მეცნიერებს გეთანხმებით. აქ საკითხი დგას ძალიან მარტივად. როდესაც საქმე ეხება კანონს და სახელმწიფოს, მით უფრო რომ საქართველოს სახელმწიფოს კონსტიტუციაში აქვს უკვე დეკლარირებული თანასწორობის პრინციპი, სახელმწიფო პოლიტიკა და კანონმდებლობა ვერ იქნება ისეთი, რომელიც რაიმე ნიშნით ვინმეს აფიქრებინებს, რომ ის არის მეორეხარისხოვანი ადამიანი ან მეორეხარისხოვანი მოქალაქე. ეს რაც შეეხება სახელმწიფოს პოლიტიკას, რა თქმა უნდა, კერძო პირებს, თქვენ, ბატონ დიმიტრის, მე, ასევე მაგალითად რელიგიურ ორგანიზაციებს, რელიგიურ მიმდინარეობებს. დიახ. არავინ არ ერევა მათ იდეოლოგიაში, ვერც ჩაერევა სახელმწიფო ეკლესიის იდეოლოგიაში და ვერ მოსთხოვს მას, რომ მაგალითად ეკლესიამ დააკანონოს ვთქვათ ლგბტ ქორწინებები, მაგრამ მეორეს მხრივ ეს ნიშნავს იმას, რომ ეკლესია, რელიგიური შეხედულებები, მორალური შეხედულებები ცალკე უნდა იდგეს და ცალკე უნდა იდგეს სახელმწიფო და სახელმწიფო უნდა იცავდეს ყველა ადამიანს თანასწორად. ეხლა პრემიერის განცხადებას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი კონტექსტი. როდესაც პრემიერი საუბრობს ოჯახის ინსტიტუტზე და ოჯახის ინსტიტუტთან მიმართებაში აკეთებს სახელმწიფო პოლიტიკის დეკლარირებას, ხო, ამ განცხადებით მე ასევე ესმის ეს საკითხი. რაზე უნდა აკეთებდეს პრემიერი აქცენტს და რა უქმნის ოჯახს რეალურ საფრთხეს და არა გამოგონილ საფრთხეს, რაზეც საუბარია. ოჯახის სიმტკიცეს, სიმყარეს და ოჯახს როგორც ღირებულებას და ადამიანს როგორც ღირებულებას რა უქმნის საქართველოში საფრთხეს? გეი ქორწინება, რომელზეც საუბარი არც ყოფილა, თუ ოჯახში ძალადობის ძალიან მაღალი მაჩვენებელი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მოკლულ ქალებზე, მათი ქმრების თუ ყოფილი ქმრების მხრიდან. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ არასრულწლოვანთა ქორწინებაზე, რომელიც ძალიან სერიოზული პრობლემაა და ამასთან მიმართებაში სახელმწიფოს არანაირი ხედვა და სტრატეგია არ გააჩნია. და ეს გოგონები, რომლებსაც არ ვაჭარბებ, ძროხებზე ყიდიან მათი მშობლები, ძალიან დიდი ალბათობით შემდეგ უკვე ოჯახში ძალადობის მსხვერპლი არიან და ჩაკეტილ წრეში რჩებიან მთელი ცხოვრების განმავლობაში. რა უქმნის ოჯახს საფრთხეს? სიღარიბე, ბავშვთა სიკვდილიანობა, დედათა სიკვდილიანობა, რომლის პრევენციაც აბსოლუტურად შესაძლებელია თანამედროვე სამედიცინო სტანდარტების გათვალისწინებით, მაგრამ ჩვენთან ეს სტანდარტები არ არის და ჩვენ კარგავთ. აი ეს უქმნის ოჯახს საფრთხეს და არა ის გამოგონილი თემები, შექმნილი საფრთხეები, როგორიც არის მაგალითად გეი ქორწინება. ამიტომ პრემიერი, რომელიც მთავრობის მეთაურია და მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირია, აი ესეთ თემებით კი არ უნდა ცდილობდეს საზოგადოების გულის მოგებას. ის რეალურ ცვლილებებზე უნდა საუბრობდეს, რეალურ პრობლემებს უნდა ხედავდეს და მისი გადაჭრისკენ უნდა იყოს მიმართული პრემიერის დროც, ენერგიაც და რესურსიც. ანა, ერთი წუთი თუ შეძლებთ. ერთსქესიან ქორწინებებს ქვეყანაში პირადად თქვენ დაუჭერდით თუ არა მხარს? ბატონ დიმიტრი, თუ შეიძლება მიპასუხეთ კი ან არა, დაუჭერდით თუ არა მხარს? არ დაუჭერდი მხარს სახელმწიფოს პოლიტიკას, რომელიც ადამიანს ეუბნება რაიმე ნიშნით, სულ ერთი არ ნიშანი იქნება ეს, რომ ის არის მეორე ხარისხი. გასაგებია. ერთი წუთი თუ შეიძლება, ბატონ დიმიტრი, მოგცემთ საშუალებას, როდესაც თანასწორ უფლებიანობაზე საუბრობთ, იგივე თუნდაც ევროპული ქვეყნების მაგალითი, ლატვია, ხორვატია, მათაც კონსტიტუციაში ალბათ უწერიათ და ალბათ არა უწერიათ, თანასწორ უფლებიანი არის ყველა მოქალაქე, მაგრამ მათ გააკეთეს კონსტიტუციაში ეს ჩანაწერი. ამავე კონტექსტში მინდა კითხოთ იგივე, რაც ბატონ დიმიტრის კითხეთ, დასავლეთის ზეწოლა რამდენად საფუძვლიანად შეიძლება? არ მეჩვენება საფუძვლიანად და საერთოდ დასავლეთთან მიმართებაში და დასავლეთის როლთან მიმართებაში ძალიან ბევრი მითი არსებობს ჩვენს სახელმწიფოში, რაც ძალიან სამწუხაროა.
ამიტომ საჭიროა რეალურად საზოგადოება არ მოვატყუოთ, არ შევიყვანოთ შეცდომაში და რაზეც პასუხისმგებლობა აქვს ასაღები ამ ქვეყნის ხელისუფლებას ერთის მხრივ და საზოგადოებას მეორეს მხრივ ჩვენ ავიღოთ ეს პასუხისმგებლობა და დასავლეთს ან რაღაცა უჩინარ ხალხს ეს პროცესები არ დავაბრალოთ. სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს მაგალითად არ აქვს ერთიანი პოზიცია LGBT ქორწინებებთან დაკავშირებით. სწორედ იმიტომ რომ მათ შორის ევროპულ სახელმწიფოებში ჯერჯერობით კონსენსუსი არ არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმის აღნიშვნაც რომ ეს ცნობილი გადაწყვეტილება ამერიკის უზენაესი სასამართლოსი 5-4-ზე გაიყო ხმები. ან ეს ყველაფერი არის ფაქტი რომლის შესახებაც ჩვენ ასევე უნდა ვისაუბროთ. ერთიანი პოზიცია ძალიან რთული მისაღწევა და ეს ძალიან კომპლექსური საკითხია, მაგრამ აქ საუბარი არის სახელმწიფოს პოლიტიკაზე და იმ მესიჯზე, რომელიცაც აშკარებს პრემიერი და შედეგებზე, რომელიც ამ მესიჯს შეიძლება მოხვეს LGBT ადამიანების უფლებებისთვის. კი ბატონო, ერთი წუთი გრჩება და ნახევარი მინდან მოგცეთ თითოეულ თქვენ თავს ბატონებით. დიახ, მე არ მიყვირს ქალბატონი ანასგან ამ მსჯელობა ამ მიმართულებით, ვინაიდან ის წარმოადგენს ორგანიზაციას, რომელიც უცხო ქვეყნის გადასახადის გადამხდელთა ჯიბიდან ფინანსირდება და მისი ბიუჯეტი ხშირ შემთხვევაში რამოდენიმე ჩვენი მუნიციპალური ბიუჯეტს ერთად აჭარბებს და ბუნებრივია, ვინც იხდის თანხებს, ის უკვეთავს მუსიკას და შესაბამისად პოზიცია, რომელსაც აშღერებს ქალბატონი ანა და მე ღრმად ვარ დარწმუნებული და შინაგანად მინდა მჯეროდეს, რომ ეს ადამიანი, რომელიც დაიბადა იმ ქვეყანაში და იმ ღირებულებების ქვეშ და 17 საუკუნოვანი ქრისტიანული ღირებულებები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ გვაძლევს იმპულს ვიაზროვნოთ, რომ მერტის მიერ განჩინება ქალა და კაცად ადამიანის შობისა და ქორწინება ღვთიური განჩინებით არ შეიძლება დაპირისპირებული იქნეს ადამიანის ფანტაზიით. და მხოლოდ ამათყოფ ადამიანის გონებაში შეიძლება მოიხარშოს ის, რომ მამაკაცსა და მამაკაც შორის ან ქალსა და ქალს შორის, ესე იგი, გამოცხადდეს ქორწინება. და შესაბამისად მე მჯერა და წამს რომ საქართველოში არასოდეს არ მოხდება ეს, თუმცა ძალიან მაკვირვებს რომ აი თქვენისთანა ორგანიზაციები რომლებიც ლობირებას უწევენ ასეთ პროპაგანდას რა იმედი გაქვთ უბრალოდ მაინტერესებს და იმიტომ მკითხეთ თქვენი პერსონალური პოზიცია რომელსაც თქვენ არ ამჟღავნებთ და მინდა მჯეროდეს რომ ის არის საზოგადოებრივი ინტერესებისას თქვენ თანხმედრი მაგრამ გამომდინარე ვალდებულებებიდან რომელსაც თქვენ ფინანსური წყაროებიდან გამომდინარე ღებულობთ რა თქმა უნდა თქვენ სხვაგან არ გძავდით და ძალიან ამძიმებს ამ შემთხვევაში თქვენ პირველ რიგში ვფიქრობ, რომ აქ მხოლოდ პიროვნულ უშაურაცხოფაზე არ იყო საუბარი, მაგრამ მე ახლა თავს არ მიიცემ უფლებას, რომ გამოგყვეთ პიროვნულ შეურაცხყოფის მიმართულებით და იგივე სტილით გიპასუხოთ, რა სტილითაც თქვენ საუბრობთ. მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ არგუმენტი არ არსებობს და ამიტომ გადავდივართ ჩვენ ერთმანეთის ან თქვენ გადმოდიხართ ამ შემთხვევაში პიროვნულ შეურაცხყოფაზე და რაღაც ორგანიზაციის დაფინანსების შესახებ გარკვეულ ძალიან არასწორ ინფორმაციას აწვდით საზოგადოებას. უფრო სხვა ტიპის არგუმენტები შეგიძლიათ. მე შეურაცხყოფათ, მე არ მომიყენებია. მე ასე ვთვლი, თქვენ ასევე ძალიან ბევრი სხვა ადამიანს მიაყენეთ შეურაცხყოფა, იმიტომ რომ ავადმყოფი გონება უწოდეთ იმ ადამიანებს, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ ფიქრობენ, რომ ყველა ადამიანი არის თანასწორი, ყველა ადამიანის ღირსება არის თანასწორი და ყველა ადამიანს აქვს ერთი და იგივე ფასი ყველგან და ყოველთვის. და რომ მამაკაცსა და მამაკაცს შორის ქორწინების იდეა მხოლოდ ჯანსაღი ადამიანის გონებაში შეიძლება დაიბადოს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. დიმიტრი ლორთქიფანიძე, ანა ნაცრუშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები, მადლობთ მოწანებისთვის.